დღევანდელ დღეს 101 წლის წინ 1921 წლის 24 მარტს რუსეთის საოკუპაციო რეჟიმმა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის პირველი ლეგიტიმური საკანონმდებლო ორგანო დამფუძნებელი კრება დათხოვნილად გამოაცხადა. ეს ფურცელი საქართველოს ისტორიის კალენდარზე საკმაოდ მტკინვეულია, თუმცა მნიშვნელოვანია ის კვალი, რაც ცირეხნიანი სულ რაღაც სამწლიანი არსებობის მანძილზე დამფუძნებელმა კრებამ დატოვა და ამიტომ გვინდა გავიხსენოთ დღეს იმ ადამიანების ღვაწლი, რომელთა შექმნეს თავისუფლების რწმენა და რომელთაც ჩაუყარეს საფუძველი იმ პრინციპებს, ღირებულებებსა და ფასეულებებს, რომელსაც დღეს ჩვენი თავისუფლება და კონსტიტუცია ემყარება. საქართველოს დამფუძნებელი კრების მოწვევას ითვალისწინებდა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტი. 1919 წლის დამდეგს დემოკრატიული საარჩევნო კანონის საფუძველზე ჩატარდა უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს დამფუძნებელი კრების არჩევნები. არჩევნებში დიდი უპირატესობით გაიმარჯვეს სოციალ-დემოკრატებმა ნოე ჟორდანიას თავმჯდომარეობით. დამფუძნებელ კრებას უნდა შეემუშავებინა კონსტიტუცია და სახელმწიფო მმართველობის ფორმა, რასაც თავის საკანონმდებლო ორგანოს წევრებმა ძალიან კარგად გაართვეს. მიუხედავად იმისა, რომ მათ ურთულეს პირობებში უწევდათ მუშაობა, საკონსტიტუციო კომისიის მდივანი, მწერალი, მთარგმნელი, პუბლიცისტი, ეროვნულ დემოკრატიული პარტიის ერთ-ერთი დამფუძნებელი და ლიდერი, დეპუტატი გიორგი გვაზავა წერდა: დამფუძნებელი კრება მუშაობდა თავგამოდებით მაშინაც კი, როცა ქალაქს მოაწვა რუსეთის ლაშქარი, ისროდა ზარბაზანი და სკდებოდა ყუმბარები. ჩვენ დავიშალელით მხოლოდ გათენებისას, როცა საბოლოოდ დავამტკიცეთ ჩვენი კონსტიტუცია, ძირითადი კანონი საქართველოს რესპუბლიკისა. მტერმა დაგვიდგა ცეცხლის აპოთეოზი, მაგრამ ცეცხლიდან გამოვიტანეთ მაინც უმშვენიერესი ფურცლები ჩვენი ისტორიისა. დიახ, მაშინ, როდესაც დამფუძნებელი კრება თავის საგანგებო ისტორიულ სხდომაზე 1921 წლის 21 თებერვალს უმნიშვნელოვანეს დოკუმენტს, საქართველოს ისტორიაში პირველ კონსტიტუციას იღებდა, რომლის სამართლებრივ და ისტორიულ საფუძველსაც ემყარება დღეს მოქმედი კონსტიტუციაც, თბილისის ქუჩებში უკვე სროლებისა და აფეთქებების ხმა ისმოდა. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობა და დამფუძნებელი კრება, მიუხედავად უმძიმესი სამხედრო პოლიტიკური ვითარებისა, საბჭოთა რუსეთის წინაშე კაპიტულაციას არ დათანხმდა. მათ ემიგრაციაში ასვლა მოუწიათ და საქმიანობას იქიდან განაგრძობდნენ. დამფუძნებელი კრების 145 წევრიდან 93 რეპრესირებული გახდა, მათგან 51 დახვრიტეს, დაპატიმრებული და გადასახლებული კი 42 წევრი გახდა. ამრიგად, საბჭოთა საოკუპაციო რეჟიმის დამყარების გამო დამფუძნებელი კრების მიერ 1921 წელს მიღებულ საქართველოს კონსტიტუციას მართალია ფაქტიურად არ უმოქმედია, თუმცა უმნიშვნელოვანესი წვლილი შეიტანა საქართველოს ისტორიაში, რადგან სწორედ მისი მიღება გახდა დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის იურიდიული საფუძველი მომდევნო 10 წლეულებში. კონსტიტუციის მიღებამ საქართველოს საერთაშორისო აღიარების გზაზე დიდი და სერიოზული ნაბიჯი გადაადგმევინა წინ. ის იყო ისეთი დოკუმენტი, რომელიც იმდროინდელი სამართლებრივი მეცნიერული აზრის გათვალისწინებით თავისი დროის მოწინავე დემოკრატიული სახელმწიფოების დონეზე იდგა. გერმანიის ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი, აღიარებული პოლიტიკოსი და დიპლომატი ჰანს დიტრიხ გენშერი აღნიშნავდა, რომ საქართველოს კონსტიტუცია ჯერ კიდევ მაშინ აღიარებდა ისეთ ღირებულებებს, როგორიცაა თავისუფლება, დემოკრატია და სამართლებრივი სახელმწიფო, რომელსაც დღევანდელი ევროპა ეყრდნობაო. თავისუფლება, თანასწორობა და განსხვავებულთა ერთობა, რომ ჩვენი ეროვნული ღირებულებებია, ამას ჩვენი ქვეყნის პირველ კონსტიტუციაშიც ამოიკითხავთ. ქართველ კანონმდებელთა მიერ მიღებული ეს სამართლებრივი დოკუმენტი, რომელიც 17 თავისა და 159 მუხლისგან შედგებოდა, თამამად რომ შეგვიძლია განვიხილოთ მაშინდელი მსოფლიოს ერთ-ერთ სრულყოფილ და ადამიანის უფლებაზე ორიენტირებულ უზენაეს საკანონმდებლო აქტად, ამას მოწმობს ის, რომ კონსტიტუციის პროექტს მაღალი შეფასება მისცეს დასავლეთ ევროპის სოციალისტთა დელეგაციის წევრებმა, რომლებიც ჩვენს ქვეყანას 1920 წელს სტუმრობდნენ. დელეგაციის წევრი, შემდეგში დიდი ბრიტანეთის ორგზის პრემიერ-მინისტრი რამზეი მაკდონალდი წერდა: მე გავეცანი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის კონსტიტუციის პროექტს, მის სოციალურ და ეკონომიკურ აღმშენებლობას და რაც იქ ვნახე, ვისურვებდი ასე მოწყობილი მენახოს ცხოვრება ჩვენს ქვეყანაში. ევროპელ სოციალისტთა ვიზიტი საქართველოში მაშინდელი ქართული პოლიტიკური ცხოვრების მნიშვნელოვან მოვლენად იქცა. მათი ვიზიტი მხოლოდ პოლიტიკურ მხარდაჭერას არნიშნავდა, რადგან მათ აქტიურად გააგრძელეს თანამშრომლობა ევროპის სახელმწიფოთა მთავრობებთან საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარების მიზნით. რამაც შედეგი გამოიღო და 1920 წლის პარიზის საზავო კონფერენციის უმაღლესმა საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება საქართველოს დამოუკიდებლობის დე-ფაქტო აღიარების შესახებ. ალბათ საინტერესო იქნება მაყურებლისთვის, რომ შევახსენოთ იმ ქვეყნების ჩამონათვალი,
რომელთაც საქართველოს დამოუკიდებლობაც ცნეს. 1920 წლის 12 იანვარს დეფაქტო საქართველოს დეფაქტო აღიარეს და ცნეს შემდეგმა სახელმწიფოებმა: თურქეთმა, არგენტინამ, იტალიამ, საფრანგეთმა, დიდმა ბრიტანეთმა, იაპონიამ, ბელგიამ, რუსეთმა, გერმანიამ, ავსტრიამ, ჩეხოსლოვაკიამ და პოლონეთმა. საკითხი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამოუკიდებლობის იურიდიულად ცნობის შესახებ 1920 წლის დეკემბერში პირველად საფრანგეთმა აღძრა. საფრანგეთის წინადადება ანტანტის სახელმწიფოთა მთავრობების მეთაურებმა თათბირზე განიხილეს და გადაწყვეტილების ოფიციალური დასტური 1921 წლის 27 იანვარს იმჯამად პარიზში მყოფ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს ევგენი გეგეჭკორს აცნობეს. ამრიგად საქართველო იურიდიულად აღიარეს ინგლისმა, საფრანგეთმა, იტალიამ, გერმანიამ, რუსეთმა, თურქეთმა, მექსიკამ და ასევე აუცილებლად უნდა ვახსენოთ, რომ 1920 წლის 7 მაისს გაფორმდა ხელშეკრულება საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკასა და საბჭოთა რუსეთს შორის. ხელშეკრულებაში აღნიშნული იყო, რომ რუსეთმა ცნო საქართველოს დამოუკიდებლობა, აღიარა იგი საერთაშორისო სამართალსუბიექტადაც და უარი თქვა თავის ყველა უფლებაზე საქართველოს მიმართ, რასაც მოყვა დიპლომატიურ ურთიერთობათა დამყარება ორ ქვეყანას შორის და ელჩების გაცვლაც. თუმცა ეს პირობა რუსეთმა საქართველოს იურიდიულად აღიარებიდან ძალიან მალე დაარღვია, მაგრამ რუსეთის და სხვა სახელმწიფოების მხრიდან საქართველოს საერთაშორისო აღიარება მაინც უმნიშვნელოვანესი მონაპოვარი იყო. ამრიგად 1918-1921 წლებში ქართულმა დიპლომატიამ მიაღწია საქართველოს საერთაშორისო აღიარებას, მაგრამ მარცხით დამთავრდა დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობის ცდები ეპოვა სამხედრო პოლიტიკური მოკავშირე, რასაც საბოლოოდ საქართველოს საბჭოთა რუსეთის მხრიდან დაპყრობა მოყვა. მართალია, დამოუკიდებლობა ხანმოკლე აღმოჩნდა, თუმცა უმნიშვნელოვანესი, რადგან დღეს ჩვენი თავისუფლება იურიდიულად სწორედ იმ დროს მიღებულ კონსტიტუციას და იმ დამოუკიდებლობას ემყარება, რომელმაც ზუსტად 1028 დღეს გასტანა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ჩვენი ისტორია. ძალიან საინტერესო მიმოხილვა ჰქონდა. თამთა ღონღაძე იყო პირდაპირ ეთერში. უნდა ითქვას, რომ მართალია, მანაც სწორად აღნიშნა და ეს ცნობილია, რომ კონსტიტუცია, რომელიც 1921 წლის 21 მარტს მიიღეს, მან მხოლოდ 4 დღე იფუნქციონირა, ანუ იარსება როგორც ძალის მქონე, იმიტომ რომ 4 დღეში უკვე საქართველოს გასაბჭოება მოხდა და ეს იყო ერთ-ერთი გენშერის ხმისა არ იყოს და სხვა პოლიტიკოსებმაც მისცეს მას გარკვეული შეფასებები, მაგრამ მნიშვნელოვანი და სასაცილო ალბათ, როდესაც რუსეთმა დე იურე და დე ფაქტოდ აღიარა საქართველოს დამოუკიდებლობა და თან ერთ წელიწადში რომ კი არა და რამდენიმე თვეში რომ საქართველოს ოკუპაცია მოახდინა, ისე რომ ყველაფერი გაანადგურა და მერე მთელი წლების ათეულობი წლები ისჯებოდნენ ადამიანები მხოლოდ იმიტომ, რომ მათ რაიმენაირი კავშირი ჰქონდათ დამოუკიდებელ რესპუბლიკასთან და იმ ადამიანებთან, რომლებიც მართველობაში იყვნენ და ეს ერთ-ერთი სამარცხვინო ფურცელია რუსეთის, რასაც ქვია და იმისი, რომ მას არც ერთ სიტყვაში არ შეიძლება რომ ადამიანმა ენდოს. ჩვენთვის საამაყოა ის, რომ სწორედ მაშინ შედგენილ კონსტიტუციაზე დგას დღეს ჩვენი ქვეყანა. რა თქმა უნდა. ანუ ევროპა დღეს რასაც ეფუძნებაო, გენშერმა როგორ თქვა, ეს ყველაფერი ეწერა საქართველოს კონსტიტუციაშიო. შენ მართალი ხარ, ერთ-ერთი და არა ერთადერთი სამარცხვინო ფურცელი რუსეთის სახელმწიფოს ისტორიაში.